ქვეყნის მასშტაბით სამუშაოს მაძიებელთა ბაზის შექმნაზე აქტიური მუშაობა გრძელდება და საქმეების მინისტრი დღეს ოზურგეთში ჩავიდა და მოქალაქეების რეგისტრაციის პროცესს პირადად დაესწრო. დღესვე ბაატა ტრაპაიძე სოფელ ნაროჯის მოსახლეობას შეხვდა და მათი პრობლემები ადგილზე მოისმინა. უნდა არსებობდეს სათაქტილო შრომა. მე გურია შემთხვევით არ ვარ. შვილები წამოვზარდე და უკვე თქვენ აბა მიზიდანდები. მე ერთანი მასაჟისტი. ერთანი ჩვენ ვეძებთ ერთან მასაჟისტებს. ჩვენ ვეძებთ ერთად დღეს იცით რომ ყველაზე დიდი ნაკლებობა არის ერთნების. დასაქმებული არასდროს არ ყოფილვარ, მინდა დასაქმება რომ დავეხმარო ოჯახის ბიუჯეტს. როცა შეიქმნება ეს ელექტრონული ბაზა, რა პროფესიების მქონე ადამიანები, რა ასაკის ადამიანები ძირითადად ვერ ნახულობენ სამსახურს. ჩვენ უნდა გავერკვიოთ გეოგრაფიაში, მე გურია შემთხვევით არა ვარ ჩამოსული, იმიტომ რომ გურია ერთ-ერთი ყველაზე უფრო ისეთი რეგიონია, რომელსაც რეალურად დასაქმებას მიხედვა ჭირდება და დავალება რაც მიღებული გვაქვს პრემიერისაგან და პრეზიდენტისაგან, ეს უნდა პირველ რიგში არ უნდა გავატაროთ და რა თქმა უნდა მთელ საქართველოში.